Arceuni prezidentis inaugurațies naționaluri mozdraubis arcertit zeuri ar daestreba. Prezidentis administrației Khamtsvanel Mandro Barnouma Mokmedi prezidentis sahelit dres ori piroba zamuagena. Misitkmit Mikhail Saakashvili inaugurațieze mholod im shemtkhoeshi miua tu politikuri patimrebi gatavisuqdebian da tu prezidentis rezidencies statusi sheunarchundeba. Khaldgis bolonde akhali khelisupleba gamoatsxadebs ro isini shetsqeten zinaktsari patimrobis praktika shveni politicul liderul de sistem, problemele de psihoșiarian, tu ești în Itruian Rom, S.A. Sahle, inarșul nostru status, la Otsi Kneba, prezident S.A. Sahle, mașin, prezidentul Autsi Lula, ta este reba, inaugurație. S. Aris are caprizi, are mine țară, Iroba, Romul Cesrulebac, Kadaic Seva, garantia Timisa. Moguienebit că განმარტებები თუ რატომ არ დაესწრება არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციას თავად მიხეილ სააკაშვილმა ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნა. Ფიქრობდი რომ მე და სანდრა დავხვდებოდით ახალ პრეზიდენტს პრეზიდენტის სასახლეში, როგორც ეს ხდება მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ან სხვა დემოკრატიებში. Შევუძღობოდით მას შენობაში და გადავცემდით არა მარტო შენობას, არამედ პრეზიდენტის ინსტიტუტს. ცერემონიის შემდეგ დავტოვებდი შენობას და წავიდოდით ჩემს ოჯახთან ერთად დასასვენებლად. Ან ვისადილებდით ჩემს მეგობრებთან და პოლიტიკურ თანამოაზრეებთან ერთად. Მოვლენათა სამწუხარო განვითარებამ ამ ჩვეულებრივი ოცნების ასრულება შეუძლებელი გახადა. Მათ დაკითხეს ნაციონალური მოძრაობის ათასობით აქტივისტი. Ასზე მეტ ჩვენყოფილ თანამდებობის პირს თუ პარტიის აქტიურ ლიდერს ბრალი წაუყენეს. Ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურები, როგორებიც არიან ბაჩუ ახალაია და ვანო მერაბიშვილი, კუდიანებზე ნადირობის ირაციონალური პოლიტიკის მსხვერპლი გახდნენ. ისინი ახლა ციხეში არიან. Ამ ვითარებამ ჩვენი დემოკრატიის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა ბლუბარომ ხელისუფლება არჩევნების გზით მშვიდობიანად გადაგვებარებინათ ჩაშალა, ხოლო ინსტიტუტების განვითარების პერსპექტივა გაურკვევლობის დროში გადაისროლა. Მეც ქვეყნის პრეზიდენტს ბევრჯერ დამეხსნენ თავს ხელისუფლებისა და პოლიციის მაღალჩინოსნების მიერ მართული ჯგუფები. Სამწუხაროდ არჩეულ თანამდებობის პირებზე თავდასხმების გამო სერიოზულად არავინ დასჯილა. Დასახელებული მიზეზების გამო ჩემი დასწრება ინაუგურაციაზე შეუძლებელია. Მე ვერ მოგატყობ, თითქოს ყველაფერი ნორმალურადაა. Partis lideris მოსაზრებებს მისი თანაგუნდელებიც იზიარებენ. Ინაუგურაციაზე არ დასწრების მიზეზად ისინი გიორგი მარგველაშვილის მიერ კოჰაბიტაციის დასრულების გადაწყვეტილებას, ბიძინა ივანიშვილის მიერ კი ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების სიტყვიერ შეურაცხყოფას და ქვეყანაში პოლიტპატიმრების არსებობას ასახელებენ. Ხათუნა ოჩეურის თქმით კი ეს გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც რუსულ ტელეარხზე მარგველაშვილის ინტერვიუ მოისმინა. Არც ვიცი ვარ თუ არა დაპატიჟებული, მაგრამ რომ წვიყო იმ შემთხვევაში არ წავიდოდი, იმიტომ რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს არჩეული პრეზიდენტი რუსეთის ტელეარხზე არ აყენებს არც ერთი მწვავე საკითხს, რომელიც სახელმწიფო ინტერესს გამოხატავს. Მიუხედავად იმისა, რომ დედაქალაქის მერია საინაუგურაციო სამუშაობის მომზადებაში ინსტიტუციურად მონაწილეობს, ცერემონიალზე დასწრებას არ გეგმავს თავად გიგი უგულავა. Როგორც თბილისის მერმა განაცხადა, გაუჭირდება იმ ადამიანის ინაუგურაციაში მონაწილეობა, რომელიც ქვეყნის მტერს და მოყვარეს ვერ არჩევს. Მე პირველივე დღეს იმის გამო, რომ პატივს ვცემ ჩვენი მოქალაქეების არჩევანს, მიულოცე ბატონ გიორგის. Რაც შეეხება ინაუგურაციაზე დასწრებას, მე არ ვაპირებ, იმიტომ რომ იმ ადამიანს მის ზეიმში, ვისაც ვერ გაურჩევია ქვეყნის მტერი და მოყვარე, მე მონაწილეობა გამიჭირდება. ამ დროისთვის ისიც ცნობილია, რომ საქართველოს არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციას ვერ დაესწრებიან საქართველოს რიგითი მოქალაქეები. Ამის მიზეზები დღეს გიორგი მარგველაშვილმა განმარტა და განაცხადა, რომ მიუხედავად ცერემონიალის მნიშვნელობისა, მასზე მინიმალური თანხები დაიხარჯება. Არჩეული პრეზიდენტის თქმით, სწორედ ღონისძიების არაპომპეზურობის გამო ვერ დაესწრებიან ინაუგურაციას საქართველოს რიგითი მოქალაქეები. თანხა, რომელიც უნდა დაიხარჯოს ინაუგურაციაზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩვენი სახელმწიფოსთვის, ჩვენი ხალხისთვის, მაინც შევეცადეთ, რომ შეიძლება ლიმიტირებული იყოს ის თანხა, რომელიც დაიხარჯება ამ დღეს. მგონი 4ჯერ თუ 5ჯერ ნაკლები იხარჯება, იმიტომ რომ საქართველოს ჯერ კიდევ ეკონომიკურად უჭირს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არიან ადამიანები ჩვენ ქვეყანაში, ვისაც სჭირდება საგანგებო დახმარება. აი ამიტომ, როდესაც ბევრად უფრო მეტად წელში გავიმართებით ეკონომიკურად, ბევრად უფრო პომპეზურ ინაუგურაციებს მოვაწყობთ. ვინ არ ან ვერ დაესწრება პრეზიდენტის ინაუგურაციას უკვე ცნობილია ღონისძიებაზე მიწვეული სტუმრების სრული სია კი მათ შორის ამერიკული დელეგაციის შემადგენლობა უახლოეს საათებში გახდება ცნობილი.